თბილისში გასაქირავებელ ბინებზე მოთხოვნა შემცირდა, როგორ დაკორექტირდა ქირაძე ფასი. ეს BMG ამ და სხვა სიახლეებს რამდენიმე წუთში წარმოგიდგენთ. Call-ცენტრების საქმეზე პროკურატურა მორიგი ტრანსნაციონალური დანაშაულის გახსნაზე აცხადებს უწყებამ. ერთი იურიდიულ და ექვს ფიზიკურ პირს 3.160.000 ევროს თაღლითურად დაუფლების საქმეზე ბრალი წაუყენა. 2030 წლისთვის საქართველო ყველაზე მეტად იქნება მზად ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. საქართველო ნომერ პირველი ქვეყანა ყველა კანდიდატ სახელმწიფოს შორის, ამის შესახებ პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე აცხადებს. ხელისუფლების ამჟამინდელი კურსი ბლოკავს საქართველოს გზას ევროკავშირისკენ. გერმანიის ბუნდესტაგის წევრები ამბობენ, რომ თუ ეს კურსი გაგრძელდება, მხარს ვერ დაუჭერენ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყებას. Адронული თერაპიის ცენტრის მშენებლობა 2026 წელს დასრულდება. პრემიერი ამბობს, რომ რეზონანსული პროექტი საქართველოს სახელს გაუთქვამს. ჩინელებს ქვეყნიდან ინვესტიციები გააქვთ. 7 თვეში ჩინელმა ინვესტორებმა საზღვარგარეთ 83.5 მილიარდ დოლარზე მეტი დააბანდეს, რაც წლიურში 16%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ეს BMG-ამ რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედიას ააგენტო მენუსა შუბაშვილი ვარ და გაგაცნობთ ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეებს. კრესტონ ჯორჯიას მართველი პარტნიორის განცხადებით, უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარი ორგანიზაციების რეესტრში რეგისტრაციისთვის მოთხოვნილი მონაცემების დიდი ნაწილი სახელმწიფოსთვის ისედაც ხელმისაწვდომია. დავით პაპიაშვილმა გადაცემა ანალიტიკას ეთერში განაცხადა, რომ NGO-ების ფინანსურ მონაცემთა 70-80% სახელმწიფოსთვის ახალც ხელმისაწვდომია, ხოლო ინფორმაციის 20-30%, რომელიც არც შემოსავლების სამსახურში და არც არასე არაა ხელმისაწვდომი, 100%-ით განთავსებულია კომპანიის ალტრულ ბაზაში. მისივე განცხადებით, ერთადერთი განსხვავება, რაც NGO-ების მიერ სახელმწიფოსთვის უკვე წარდგენილ მონაცემებსა და რუსული კანონით მოთხოვნილ დეკლარაციას შორისა, ეს პერსონალური ინფორმაცია. ცნობისთვის დღეს ცნობილი გახდა, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია სენმა ეგრეთ წოდებული რუსული კანონის რეესტრში რეგისტრირების გადაწყვეტილება მიიღო. მივიღეთ მძიმე, მაგრამ საჭირო გადაწყვეტილება. ამის შესახებ ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი. თბილისში გასაქირავებელ ბინებზე მოთხოვნა შემცირდა. მიგრანტების რაოდენობის კლებამ და ბაზარზე ბინების რაოდენობის ზრდამ გაუქირავებელი საცხოვრებლების რაოდენობა გაზარდა. სააგენტოების ნაწილში აღნიშნავენ, რომ დაბალმა მოთხოვნამ ფასების შემცირების ტენდენციას შექმნა. მიუხედავად ამისა, დამქირავებლები მაინც მაღალ ფასებზე საუბრობენ. გიგა ბენია გვერდება უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციებით. გიგა, მოგესალმები, რა ღირს ბინის დაქირავება დედაქალაქში და როგორია მოთხოვნა? ნუცა, ოროთახიანი ბინის დაქირავება, მაგალითად ვაკე საბურთალოზე თუ გსურს, მინიმუმ 1300 ლარი უნდა გადავიხადოთ. სააგენტოების ნაწილში აცხადებენ, რომ ესეც უკვე შემცირებული ფასებია, რაც დაბალმა მოთხოვნამ გამოიწვია. ბაზარზე მიგრანტების ეფექტი უკვე შესამჩნევია, თუ გასულ ორ წელში განსაკუთრებით რუსეთის მოქალაქეებმა მოთხოვნა გაზარდეს და მეპატრონეების ნაწილმა ქართველი მდგმურები ბინებიდან გაუშვეს ან მათ ქირა გაუზარდეს. აქ ჩამოსულმა მიგრანტებმა ეს საცხოვრებლები უკვე დატოვეს, რადგან მათ ან საკუთრებით თარი სახლები შეიძლება ან ქვეყნიდან წავიდნენ ისინი. როგორც უძრავი ქონების სააგენტოებში აღნიშნავენ, ბაზარზე საკმაოდ ბევრი ბინაა, რომელიც ვერ ქირავდება. მათი თქმით, თბილისში ეკონომ კლასის ბინები მოსახლეობის ნაწილმა იმ მოტივით იყიდა, რომ შემდეგ გააქირავოს, შედეგად ჭარბა მიწოდებამ ფასების შემცირება გამოიწვია. ამასთან რთულია დიდი ზომის ბინების გაყიდვა, რომელიც სააგენტოების ინფორმაციით ცენტრალურ უბნებში $3000 ღირს. რეალურად ბაზარზე მიწოდება საკმაოდ მაღალია, მოთხოვნა არის დაბალი და ბუნებრივია ეს იწვევს შედარებით ფასების კლებას. ჩემი დაკვირვებით შემცირებულია დაახლოებით 15-20%. რაც უფრო დიდია ბინა, ანუ მას ღირებულებაც შედარებით მაღალია და ამ სეგმენტში მოთხოვნა შედარებით შემცირებულია, დაბალბიუჯეტიან სეგმენტში შედარებით უფრო აქტიურია მოთხოვნა. რადგან არ გვაქვს შესაბამისი მოთხოვნა, მაღალი მოთხოვნა და გვაქვს მაღალი მიწოდება, ბუნებრივია რაღაცა რაოდენობა ბინებს უჭირს გაქირავება. როგორც სააგენტოების ნაწილში აღნიშნავენ, ფასები 15-20%-ით არის შემცირებული. ნაწილში კი აღნიშნავენ, რომ ბოლო პერიოდში დარეგულირებულია ფასები. ყველაზე ძვირუბნებად ისინი ვაკეს, საბურთალოსა და მთაწმინდას ასახელებენ, სადაც ბინებს ძირითადად უცხოელები ქირაობენ. უძრავი ქონების ასოციაციის წევრის ნატა მოდებაძის განცხადებით, საქართველოს მოქალაქეები ბინებს ძირითადად გარეუბნებში, მეტროსთან ახლოს ეძებენ, სადაც მისი თქმით უძრავი ქონება შედარებით იაფია. ბინის დამქირავებლების ნაწილი კი ამ სიაფეს ვერ გრძნობს, მაგრამ
მაგალითად გიორგი შამუგია, რომელიც სახს უკვე ორი კვირაა ეძებს BMG-სთან, ამბობს, რომ ბინის მინიმალური ღირებულება, მაგალითად გლდანში 1300 ლარიდან იწყება, საუბარია ორ საძინებლიან უძრავ ქონებაზე, ხოლო მეტროსთან ახლოს მისი ფასი 1500 ლარიდანაა. ყველაზე მინიმალური ფასი 800-1000 და უფრო ზევით, რა, ბინის ფართიდან გამომდინარე. ახან ჩვენ სტუდენტები ვიყავით და 4 ადამიანს გსურდოდა ბინის დაქირავება. ცოტა პრობლემას წავაწყდით, იმიტომ რომ მე პატრონეებს ერთადად არ უნდა 4 ახალგაზრდის ბინის შეშვება. და როდესაც 4 ადამიანი მოთავსდეს, უფრო დიდი ფართი გჭირდება. შესაბამისად, მაგდით ფართზე 3 ან მეტი ოთახი იგულისხმება, რაც უკვე 1200 ლარზე მეტ გამოდის თვეში. ნიშნულობა არ აქვს, რომელი უბანი იქნება, თბილისი ცენტრალური უბანი იქნება თუ ცოტა გარეთ, ანუ მეტროს ახლოს კიდევ უფრო გაზრდილი ფასებია, თან შეიძლება არარეალურადაც ჩავთვალოთ. ვანკის რაიონში მთაწმინდა საბურთალო. ლიდერობს ეს ფასების მიხედვით, ლიდერობს ეს სამი რაიონი, იმიტომ რომ ყველაზე მაღალია ფასები აქ. უფრო დაბალი ფასები არის პერიფერიაში, მაგრამ აქვე გეტყვით, რომ მოთხოვნა თან სადაც მეტრო ახლოს არის ძალიან მაღალია, რაც გათვლილია უკვე სტუდენტებზე. ფასები დღეს ბაზარზე დარეგულირებულია. ანუ აღარ მინდინა, აღარ ეს პერიოდი რომ გაიზარდა მიგრაციასთან დაკავშირებით ფასები, მერე უკვე ეს იყო ბუმი, ეხა ნელ-ნელა ჩამოიწია ამ ფასებმა და გაჩერდა რაღაც გარკვეულ ნიშნულზე. ეხა მკვეთრი რყევები ან კლება ან ზრდა აღარ შეინიშნება. ბინის გაქირავების ფასების შემცირების ტენდენციაზე საუბარი TBC კაპიტალის მიმოხილვაში, რომელიც ივლისს ეხება. კვლევის მიხედვით 1 კვადრატული მეტრის ქირი საშუალო შეწონილი ფასი 2 თვის წინ $11.50 იყო, მიღებულება 1 თვეში 0.8%-ით, ხოლო 1 წელში 9%-ით შემცირდა. სააგენტოების პოზიციის პარალელურად მიმოხილვაში აღნიშნულია, რომ ივლისში თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე აქტივობა საგრძნობლად გაიზარდა და გაკეთებული ბინების რაოდენობა 3425 შეადგინა, რაც 3% % მეტია გას 2023 წლის ივნისისა და 18% ივნისის წლევანდელი ივნისის მაჩვენებელთან შედარებით. მადლობა გიგაის გიგაბენია იყო, რომელმაც უძრავი ქონების ბაზარზე კირესთან დაკავშირებით არსებული მაჩვენებლების ტენდენციები გაგვაცნო, ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას. საქართველოდან ჩინეთის მიმართულებით საერთაშორისო სახმელეთო სატვირთო გადაზიდვების კვოტები იზრდება. შეთანხმება საერთაშორისო საავტომობილო ტრანსპორტის სფეროში საქართველო-ჩინეთის პირველ შერეული კომისიის ხდომაზე შედგა. როგორც ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, ეს ნაბიჯი საქართველოში რეგისტრირებულ გადამზიდველებს ჩინეთის მიმართულებით სატრანსპორტო ოპერაციების უკეთ დაგეგმვისა და განხორციელების შესაძლებლობას მისცემს სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ინფორმაციით. თუკი 2024 წელს ორმხრივი ტრანზიტული ნებართვებისთვის 3000 ერთეული კვოტა იყო გამო ყოფილი, მომავალი წლიდან ეს კვოტა 66%-ით გაიზრდება. იქიდან გამომდინარე, რომ ამ სფეროს და ამ მიმართულებას ახლა ვითვისებთ, ვთვლი, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო კვოტებზე მუშაობა და კვოტების რაოდენობის გაზრდაზე მუშაობა და ეს დაგვეხმარება ჩვენ გავითვისოთ კონკრეტულად ეს მიმართულება საზღვაოს გარდა სახმელეთო გადაზიდვები ჩინეთიდან საქართველოზე და ევროპის მიმართულებით. თუ შევადარებთ საზღვაო მიმართულებას, მოგეხსენებათ, რომ წითელი ზღვის კრიზისი ისევ აქტიურ ფაზაშია და აქედან გამომდინარე, ნელ-ნელა თვითონ კლიენტებმაც დაიწყეს მოთხოვნა სახმელეთო მიმართულებით, რადგან ნუ მართალია სახმელეთო ფასი ცოტათი ცდება საზღვაო გადაზიდვის ფასი, თუმცა დროის კუთხით იმდენად მომგებიანია, რომ ბევრ ჩვენს მომხმარებელს ურჩევნია ასე ვთქვათ, ცოტა მეტი გადაიხადონ, მაგრამ უფრო ადრე ჩამოვიდეთ პირდი. ვეტერინარებს სახელმწიფო სერტიფიკატის გარეშე საქმიანობა აეკრძალებათ. მთავრობამ ვეტერინარიისა და ვეტერინარი ტექნიკოსის საქმიანობისთვის სახელმწიფო სასერტიფიკატო გამოცდის ჩატარებისა და მათი პროფესიული განვითარების წესი და პირობები დაამტკიცა. როგორც მთავრობის დადგენილებაშია აღნიშნული, ვეტერინარებს საქმიანობისთვის შესაბამისი სახელმწიფო სერტიფიკატის აღება და სჭირდებათ, რომლის მოქმედების ვადაც 2030 წლის 1 იანვრამდე იქნება განსაზღვრული. 2026 წლის 1 იანვრიდან ვეტერინარის სახელმწიფო სერტიფიკატის გარეშე საქმიანობა აკრძალული იქნება.
არარეზიდენტების მიერ ქართული სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების ფლობა გაიზარდა. გალდენ დაგატის ინფორმაციით, ეს მაჩვენებელი აგვისტოში თვისჭრილში დაახლოებით 68.9%-ით 306 მილიონ ლარამდე გაიზარდა. მიმდინარე წლის აგვისტოში 230 მილიონი ლარის სახაზინო ობლიგაციები და 40 მილიონი ლარის სახაზინო ვალდებულებები გაიყიდა. გალდენ დაგატი აღნიშნავს, რომ თვისჭრილში საპროცენტო განაკვეთები ყველა ინსტრუმენტზე შემცირდა. Ასეთი იყო ამ დროისთვის საქმის კურსი. მე გემშვიდობებით თქვენ კი წინ შემაჯამებელი გამოშვება გელით საქმის კურსის 19 საათზე უკვე ანა ლაპიაშვილთან ერთად.